ერთხელ გაწამებული ხორციელად გულის ტკივილით, ამდენი გაჭირვებული, ამდენი ბრმა, ამდენი კეთრომანი, ამდენი სულით დაცემული ადამიანები, რომელსაც ეყო თანდაბლობა და მიაწყდა უფლის მადლს და ყველა იღებდა კურნებას და კურთხევას მისგან, გადაღლილი იყო მაცხოვარი და ჩამოჯდა ერთ-ერთ ქვაზე, დაღლილი და განცული და დაისვენა და მოციქულები ხალხს არ უშვებდნენ ახლოს, რომ დაისვენოს უფალმაო. ანუ მათაც იმხელა სიყვარული ქონდათ უფლის მიმართ, რომ უფალს ასვენებდნენ, რომ კიდევ და კიდევ მეტი მადლი გამოსჭიოდეს მისგან. და მივიდნენ ბავშვები და მოციქულებმა გამოიყვანეს ბავშვები და მაცხოვარმა დაუძახა მოციქულს: მოუშვით ჩემ დაღლბები, რამე თუ მაგათნაირი სულებისგან შედგება, სათასასუფეველიო. მაგათია. და კიდევ და კიდევ ვიტყვი. იყო მამასელა ფიელი, იყო ერთი ბერი ალავერჩი, ძირველი ბერი იყო დემონაზონი, რომელიც გვეუბნეოდა ხოლმე, ვისაც ბერებად აკუსრდიდა, რომ რაც არ უნდა სტრესი ქონდეთ, რაც არ უნდა ცუდ ხასიათზე იყვნეთ, ამ ნერვოზული მომენტები ქონდეთ ბრძოლებისგან, 20 წუთი გაიხსენეთ ბავშვობა, დღეში 20 წუთი, მხოლოდ 20 წუთი გაიხსენეთ ბავშვობა და ყველანაირი პრობლემა მოგიხსნება. პატრიარქთან შეხვედრაზე ბავშვობას მოიხსენებ. თვითონაც ხატები ზევით, რომ ხატები ქონდა ქვემოთ, ბავშვობის სურათები ქონდა, დანარჩენი სურათები სულ დაწვა, თუ რამე ის კაცური ქონდა და დატოვა მარტო ბავშვობის სურათი. ძალიან ხშირად გამომადგა ეს მომენტი, რომ როცა ბავშვობას გავიხსენებ, მაშინვე მშვიდდები. და ჩვენ დიდებიც ეს მაცხოვარმა არა მარტო იმისათვის თქვა, რომ ვინც ბავშვებს არ ემსგავსება, ვერ იხილავს სათასასუფეველსო. ეს ყველაფერი თქვა მაცხოვარმა დიდებისთვისაც. ანუ ვინც ვერ იხილავს, სათასასუფეველს, თუ ბავშვებს არ ემსგავსება, ეს მართალი არის. ჩვენ დედა ეკლესიაში რო დგევართ, ლოცულობთ, აღსარებას ვაბარებთ, ვეზიარებით, ერთადერთი მადლს, რასაც ველოდებით, ბავშვობას, რომ ჩვენ ცხონდეთ. თუ ბავშვობა არ შეიძინე იქ, ცხონება ტყუილია, არ არსებობს ცხონება. ბავშვობა რა არის? მორჩილება, დაჯერება, თავის დახრა, მოთმინება, მოკრძალება და მინდობა, არა მარტო უფროსი, არამედ შეიძლება ბავშვიდანაც ისწავლო უცბად.